სოფლის მეურნეობის პროდუქცია წლიურად 13.3%-ით გაძვირდა. მონაცემებს საქსტატი ავრცელებს. კონკრეტულად სოფლის მეურნეობის პროდუქციის ერთეულის ღირებულების ინდექსი წინა კვარტალთან შედარებით 9.5%-ით გაიზარდა. აღნიშნული ცვლილება ძირითადად განპირობებული იყო ერთწლოვანი კულტურების ღირებულების 33.8%-იანი ზრდით, რამაც შესაბამისად 6.66% პუნქტი შეიტანა ჯამური ინდექსის ცვლილებაში. აგრარულ ბაზარში დასაქმებულები ამბობენ, რომ ფასების ცვლილება ხშირად ხდება. მათივე თქმით, შემცირებულია მყიდველთა რაოდენობა. ადამიანები კი, რომლებსაც პროდუქტი თავად მოჰყავთ, საქსტატის მონაცემებს ასე აფასებენ. არ გაძვირებული, ყველი 10 ლარი ძვირია. გლეხისაც არაფერი არ აქვს. თანხა დიდი ჯდება, მაგრამ გასავალიც ნაკლები აქვს და მოყვანაც ძალიან ძვირი ჯდება. მოიყინა და ნაკლები ის აქვს. მოსავალიც ძალიან ნაკლები იქნება. ეთქობა მაღაზიებში მოიმატა ფასებმა და იქ ვერ არ ვიცი, არ ვიცი. დაიკლო. არ მოიმატა არაფერმა. ყველმაც, რძემაც, ყველაფერმა დაიკლო. აი თუ არის მყიდველი, ხალხი თუ არის მყიდველი. აი დღეს როგორ ხედავ. ხარ არის მყიდველი, ისია ყოველდღე. მე ყოველდღე არ დავდივარ, მაგრამ თქვენი პროდუქტი გამო. ჩემი საკუთარი გამომმა კვირაში ერთხელა. პამიდურის ფას თამაშობს, კიტრი პამიდურისა. ხანაკლებულობს, ხალმატულობს. აბინდების ამბავი იყო. ხალმატულობს არამდენი. ой, რამის 1 ლარითა ზოგჯერ არის კიდე 50 თეთრით, სხვაობა არის. ყოველდღიურად იცვლება ფასები ესენი. თამაშობს რა, აი ხალმატულობს, ხანაკლებულობს. სხვა ის აგრეთვე აი კარტოფილიც ეგრე არის. როცა კაი ამინდებია, ცოტა კლებულობს. სუდამინდებში ვერ იღებენ და ბატულობს. ხალხი ახლა მეტნაკლებად არ არის, ცოტა ხალხი არ არის იმდენი, მაგრამ რა ვიცი, არ არის მუშაობა იმდენად. ვერა როგორც უნდა იყოს არ არის. მონაცემებს ეხმაურებიან რიგითი მოქალაქეებიც, მათი თქმით, ძირითადად გაზრდილია ბოსტნეულისა და რძის პროდუქტების ფასი. ბოსტნეულზე მომატებული არის ფასები, ბაზარი მომატებულია და მაღაზიებში არ არის მომატებული, რაც ხო იგივეა, მე როგორც ვამჩნევ. შედარებით უფრო უკეთესი ფასები არის. დაიკლო? კი, ცოტა. დრო არ არის. სულ არ მატულობს, ყოველდღიურად შევდივარ, მომატებულია. აი სულ პირველადი მოხმარების პროდუქტებზე. ჯგუფში ასე ზღირდა და მიკვეშ დღეს უკვე მომატებულია ფასი. ძალიან არის მომატებული. რას წუდება ჩვენი შემოსავლელი? რას წუდება? მე ვარ პენსიონერი და როგორ გასწუდება? სხვა რო არ მეხმარებოდეს. ნახევარი პენსია წამლებში მინდა და მეხმარებია სხვები და ესე გაგვაქვს თავი. ესე რომ რა ვიცი. თვითონ დიდრდებიან. აღარ იციან რა ქნან გენაცვალი და ჩვენ კიდე აი ესე დღეში ვართ ჩავარდნილები. რა მოკლებულები ვართ ყველაფერს. საქსტატის ცნობით, სოფლის მეურნეობის პროდუქციის ერთეულის ღირებულების ინდექსი წარმოადგენს საანგარიშო პერიოდში ქვეყნის მასშტაბით სასოფლო მეურნეობის მიერ წარმოებული და რეალიზებული პროდუქციის ფასების საშუალო დონის ცვლილებას საბაზო პერიოდთან შედარებით.